აუ მაგრამ ამ კარავში ვარ დაბადებული მგონია და გეუბნები მიწიე რა ვა. ჯერ ესენი საყრიანად რო გაიჭიმება, იცი როგორ გაიჭიმება? ლუკა! ზმეიკა წინ დაღლინები. აუ არ ვიცი. შანსი არა ეს ჩვენი. ლუკა! მოდი ისე რკინები გავუყაროთ. ეს მე. მოდი რა, თვითონ მახვილე გააკეთე. გოგოებო, ხო არ დაიღალეთ? ეს როდი დავლე გავწევ. ხო, იმასთან ძალიან ახლოა, მაგრამ აქ მერე ნახე უწევს იმაზე, აი ამ რაღაცას. ხო, მაგრამ ცოტა ისე გავაკეთეთ, რომ რკინა ჩავარდა და არ მოკლეს. აი, იცი რა, იმათი ასასვლელი რო. ხო, ამ კარავის თოკები სად არის? ხო, მე ერთი რკინა. აგერაც რკინები აქ არა. ზედა მხარე რომელია? თუთას! მოდი გავუყაროთ. ზედა ქვედა. ესაა ზედა. ეს არის ბანაკის პირველი დღე, დასაწყისი 7 ივლისი. ყველა აწყობს თავის კარავს. საღამომდე დავლაგდებით და დაიწყება კიდევაც პროგრამები. და ჩვენ ხო ესე უნდა, აი აქ ესე უნდა გავუკეთოთ შესასვლელი? შემოვატრიალოთ. აქ აქ კი, აბა რა. და აი ამ ორი.